გამარჯობა თეო გენაცვალე. არ ყოფილა სანდრო, არც გუშინ. მაშინ კარგი თუ მოვა, ვეტყვი რომ ეძებდით. თავის ბიუროსთან ველოდებოდი და იმდენი ხანია დაკეტილი აქ. ხო არ გაყიდა ნეტა? და რატო გაყიდდა? რატო იცი? მე სანდრომ ერთხელ კომპლიმენტი მითხრა. შენო ისეთი ქალი ხარო, ბიუროს გამაყიდინებო, ვიზას ავიღებ და ლონდონში წავა. მოიცადე, სად არის ეგ სელჩო? კრწანისში. აა, ვიცი. მან ადრე ქალები ვიკრიბებოდით ხოლმე და სისხლის ხმელოს ვიძახდით. კარგი, წავედი აბა მე. გამარჯობა. გამარჯობა. ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში. ბატონო? აი გაეცადით, ახალი საცხობი გაიხსნა, შეგიძლიათ გამოიძახოთ კიდეც. აუცილებლად გამოვიძახებ კრწანიში ფენოვან სანდროს ფენოვანი უყვარს. აჭირს ამ ქალს კაცო. აი მე როგორ გამიხარდა რომ აქ ხარ. ეხლა მომსმინე. ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში. ესე იგი გაიხსნა ახალი საცხობი ნო. ავირია ვეღარ მივხვდი, ისე გადავიღალე, იმდენი საქმეა თეო რომ აი არ ვიცი. ის შენი მსახიობები სად არიან? ხაჭაპურის ფორმები რო ეცვა და რო არ იგებდნენ ხოლმე ფლაიერებს. გავუშვი ეგენი. ვაიმე რა ჯერ აჭარულმა ხაჭაპურმა დამაგლიჯა ნერვები. აი მართლა ცომ გამოცლილი იყო, იცი? მერე ერთმანეთში დაიწყეს ჩხუბი იმერულმა და ფენოვანმა. გურული ყვეზილი ჯერ აშველებდა, მერე გიჟები ხართო თქვენო ძმაო და წავიდა. ვაიმე თეო, ისე ის კაცი მართლა როგორ გავდა ფენოვანს. ურები რა ყოდა. შენ რატო არ მუშაობ დღეს? იმ საერთაშორისო იმაში მეც რო ვერ ვიმახსოვრებ. დღეს იცი ყველა ქვეყნის UNGF-ის წარმომადგენლობა ისვენებს თეო. დღეს ჩვენ გლოვის დღე გვაქვს. კაი, რას მეუბნები? რატო? რატო და კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკის UNGF-ის პირველი თავმჯდომარის დაღუპვის დღეა. აი, კარგი რა. და ეს რას ნიშნავს? ლომმა შეჭამა. ტყეში? არა, ეზოში ყავდა. დედა, როგორ გამწარდებოდა საცოდამ. ძალიან მეწყინა, მანახე. თან ნახე რა ახალგაზრდა ყოფილი. ხო, ამბაშინა. აი მე არ შემიძლია მაგაზე ფიქრი, წავალ ხა ამას დავარიგებ, გადავაყოლებ გულს. ანანო ვიზიარე. აი მე მადლობა, კაი გოგო ხარ თეო. როგორ ახარ ანანო? უი არ იცი შენ? აი ქეთევანის იმას საცხობს ვაპიარებ. იცი შებადა? თვითონ დამავალა. აა ხელს უშლიდი ალბათ. რა არის ეს? ეს არ აი თეო მიცის, თეო აგიხსნის. მე მეჩქარება, მე უკაცრავად კარგი. რა არის თამარ? არ მაინტერესებს. როგორ ახარ შენ? ნიკა იყო დღეს შემოსული. მარტო? აბა ვისთან ერთად უნდა ყოფილიყო? მოიცა შენ არ იცი ეგ ამბავი? აა, ვახოსთან ერთად? რა მაგასთან ერთად? მოიცა, აბა ნიკას ვინმე ყავს? რაში მაინტერესებს? ხო, მოიცადე ხა, ნატა სად არის? როგორ არის? რო არ ჩანს, რა შვება, სად არის? ჯერ მომწერა მე და ოთო ასპინძაში ვართო. მერე მომწერა ანტალიაში ვართო. და ბოლოს მომწერა, რომ ისევ ასპინძაში ვარო. აი მე როგორ აერია მაგასაც პირადი. მიდი რა ჩაი გამიკეთე. ეხლავე. თეო, ცოტა კონიაკი ჩამისხი. თუ გინდა ცოტა ჩაის ჩაგისხავ კონიაკში. რა ვიცი, ჩაი რაღა თუ. აი მე. ანანო, გენაცვალე, კარგი გოგო ხარ, ყოჩაღ ანანო. ხო, აი ხლა მე ლაშიკოს ველოდები და ჩვენც წამოვალთ უკვე საწყობში. კოცნი, კარგი, დროებით. დილა მშვიდობისა, ქეთევან. დილა მშვიდობისა. აბა, როგორ გეძინა? ოჰ, რა ვიცი, აბა. მთელი ღამე არ დამიძინია, წვეთი, აი თვალი არ მომიხუჭავს, სულ ვფიქრობდი. საცხობის გამო? იცით რაზე ვფიქრობდი? იქნებ შეურიგდეთ ამ ურთაზის, გაყიდოთ ის ბინა, სადმე სხვა ადგილას გადახვიდეთ საცხოვრებლად, ოღონდ პირველ სართულზე. მურთაზი ქვედა სართულზე რომ ვეღარ ჩავიდეს. ქეთევან, ეგენა რომ არ ქონდეს, თაგვები წაგეყვანე. სად არიან აქ თაგვები? იმხელა კატა შემომიგდეთ. რა იმ კატის გასაირნების დროა ახლა და მეც ერთი სული მაქვს როდის გავალ სახლიდან. აა, გარეთ დათბადა, იმ კატაში არ დაგცხება? ქეთევან, შენ დღეს ხსნი საცხობს და იმ საცხობში უამრავი საქმე გექნება, არ გეზარება ამდენს რომ ლაპარაკობ. ხო, რა ვიცი, იცი დედა, სხვათა შორის ერთი დაბძანდით აქ, დაბძანდით, კარგი ბატონო. აა, ლაშა, მოხოთ. დედა, ფეხზე რატომ დგახართ, დედა? დაბძანდით და ისე მივჭით. აბა, ნამცხვარი რატომ არ გამოიღეთ? როგორი ტიპი ხარ, დედა? შეწუხდე, დედიკო, ვაიმე, საერთოდ არაფერს ის არ აპარებთ. მირთვი, დედიკო და ცოტა უფერიანით. ჭამე, დედიკო, ჭამე გენაცვალე. ხო, რა ქენი შენ მიიყვანე ბავშვების სკოლაში? აა, გიორგი დროზე მივიდა და მიშიკოს დააგვიანა. რას ქვია, დააგვიანდა, ერთად არ წაიყვანე ბავშვები. გიორგი რო შევიდა სკოლაში, მერე გამახსენდა რომ მიშიკო დამჩა ტაქსში. მერე სანამ მეთქი და დააგვიანდა. კარგი რა ლაშა, ამხელა ბიჭი ხარ ეხლა. მომისმინე რა ხდება, აბა რომეო და ჯულიეტა როგორ მიდის ამბავია? როდის აქვთ ბავშვებს პრემიერა? გადაიდო. რატო? ო, ტიბალტი გამხდარა ავად. ო და გადარდო მერე პარიზსაც. და მთელ ვერონაში, ესე მთელ ვერონის თემში არის ვირუსი მოდები. ხო, მართლა იმან იზოლდამ. იზოლდა მასწავლებელმა. ხო, მაგ ქალმა რა, ესე რამდენი მოსაწვევი გინდათ? ნუ, რამდენი გვინდა ლაშა და სამი. ხო. მე შენ და თამარი. მოსაწვევი ჩემთვისაც თხოვა დედა, მეც მინდა სპექტაკლის ნახვა დედა რა. ხო. სხვათა შორის ამბობენ, პრემიერაზე ჯულიეტას ბებია ლამარა აპირებს მოსვლას. ხო, ამბობენ დედა, ეხლა რა ვიცი, ამბობენ ეხლა. იმასაც ამბობენ, რომ პრემიერაზე მურთაზიც მოვაო და იცი რა მაინტერესებს? ნეტა მურთაზი ვისი მხრიდან იქნება, თქვენგან თუ ლამარადან? მარიამ, აბა დედიკოს დაემშვიდობე. ნინი, მამას დაემშვიდობე, აბა. ნინი, მამა, აბა თქვენ იცით, მამა, არ მანერვიულო, ხო? მარიამ, დედა, მოუარეთ ერთმანეთს, ხო? აი. მამას ბასიბუსები. გაუშვი და უკვე მენატრება მარიკა გიჟა თუ არ უკვე. აბა. არა და რამდენი რამე გადავიტანეთ ისევ რომ წასულიყვნენ ბავშვები. აბა. ისე? ირაკლი, ჩვენ შეგვიძლია უკვე ისევ ვიქორწინოთ. მარიკა, შენ გონია მე არ მიფიქრია მაგაზე? მან ცოტა რთულად არის საქმე, ვეღურა. რატო რა? რატო და მე ბავშვებმა მითხრეს ნინიმ და მარიამმა, ახალ ცოლს თუ მოიყვან ჩვენ დედას არ დაუძახებთ. ეგ თქვი შენ უკვე გუშინ. აა, თქვი? არ მახსოვდა. აი გაუშვით მარიამი, ჩვენი ბასი და ბუსი და დავრჩით ისევ მარტო მე, შენ და ანანო. ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში. რა არის? აუ, ვერ გამოვიცანი, არ ვიცი. ხო და გაეცანით და გეცოდინებათ. გმადლობთ. მარიკა, ნახე, ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში. რა ხდება ანანო? რა ხდება მარიკა? მაპატიეთ, ეს ლოგიკური შეკითხვა თუ გახსოვთ, მეც მქონდა იქ რო დაგხვდით, მე გაგიღეთ კარი, ხო? ხო და თუ შეიძლება დავდგები აქ და დავესწრები ახსნას, ხო? დიახ. ეხლა ქეთევანმა მე დამავალა მისი საცხობის გაპიარება. შენ დაგავალა? ეტყობა ეს ხელს უშლიდა და აუ, კაი რა მარიკა რა. იცი რა კაი იდეები მქონდა, მაგრამ ყველაფერი დამეწონა ქეთევან. პირველიც რა მოვიფიქრე, დიდი საჰაერო ბუშტი გაუშვათ ცაში, თქო. ხო, მაგრამ ქეთევანმა ისეთი მიყვინა დაეშვი გოგო მისა. გადავიფიქრე. დედა. კატა სად არის? ჰა? იქითა ოთახში ალაშიკო შედი, იმით ინახე გეგონება ძინავსო. კეთელა, ძინავს დედა, მართლა ძინავს. აა, ძინავს? რა ვიცი მე ვიფიქრე. რა ვიცი ზე მეგონა ვიფიქრე. აი მე წავედით ეხლა არ დავაგვიანოთ. მე ესევე წამოვალ პრინციპში გამოცვლას ვეღარც მოვასწრებ, იმდენი საქმე გვაქვს. არა უშავს დედა, ნეტა ვინ გიყურებს შენ? ბატონო? გამაგიჟებ ქეთევა შენ მე რა. რაღა ანანოს დაავალი ამ ჩვენ საცხობის გაპიარება. ვაიმე, ლაშიკო, შემჭამა, შემაწუხა უენჯიებში დღეს ვისვენებთ, არ მუშაობთ და იქნებ შენ მოგეხმარო. ვიღაც კაცი შეუჭამია თურმე ლომს და ეს რა არის? ჯერ რატო დაწერა ადგილზე მიტანა უფასოდო? რა არის ეს? მოპედის მძღოლი ხო არ გვყავს, არა? გამომართი. ო, კარგი ეხა პრინციპში არა უშავს ქეთევა რა. პირველი დღე ეხა ვინ დაიწყებს გამოძახებას ამ. კარგი რა ლაშიკო, შენ ამ ხალხს არ იცნობ. ამ ხალხს ოღონდ გააგონე რამე უფასოდ არისო და სულ რომ არ უნდათ მაინც გამოიძახე. წამოდი. სანდროზე ვარ ძალიან გაბრაზებული. ესე იგი ვუთხარი, ვეხვეწე, იქნებ დაეხმარო ანონოს თქო და სადღაც დაიმალა, არ ვიცი სად წავიდა, მთელი დღე არ გამოჩენილა. ხო, მაგარ მე ბოლოს რომ ნახე ასე მითხრა რომ მეგი დამდევს, მეგი და უნდა დავემალო. ხო, უნდა დავემალო და ეტყობა ისე დაიმალო, რომ თავის თავსაც ვეღარ აგნებს. ხო, წამოდი, მიდი, გადი. მარჯვენა ფეხით. წავედი დედა. გაიგო, მარჯვენა თქო ბიჭო, მიდი, მოიცადე, ესე. ჰოპ! ვაიმე. მე რა იყო დედა? დაგრჩებოდე ხა შენ რამე მე ხო ვიცი. არაფერი არ დამჭე. შენ მოგიკვდეს დედა დედიკო, რა დღეში ჩააგდო ამ გოგომა? რა ვგიჟი 5 წოლიდან არც ერთი რომ არ უკნია ღმერთსა. ის პირველი იყო და გიჟი იყო დასაბმელი. მეორეს არა უშავდა, მაგრამ რაც ვიციგნი რომ თხლიშა თავში. მე მგონი ქეთევანი ყველა ჯობია და გაჩუბდი ნელი და დაეგდე შენთვის რა. კარები. უი, გამარჯობა. მოდი გენაცალე, მოდი ჩემი კარგო, მოდი. სად არიან ჩემები? წავიდნენ უკვე, წავიდნენ. წავიდნენ. კი, დაბრძანდი, მოდი გენაცალე, მოდი. ჩაის მიირთმევთ? ხო, ჩაის მივირთმევ. ხო და ცოტა კონიაკიც ჩავისხი, შეგნით. ჭიქას მოგიტან. აი ხა მე გაკვირდებოდი ანალო როცა საუბრობდი შენ და აი ეს სიმბოლო დავინახე და მივხვდი ეს რა არის. ქეთევანი და კატა. არა ირაკლი, სახუმარო საერთოდ არ არის. მე ვინ გეუნება რომ სახუმაროა, ქეთევანი და კატა სახუმაროა? ირაკლი, მაცადე. ეს არის კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკის. ყოფილი ზაირის. UNGF-ის დამაარსებელი ჯოზეფ მობუტუ სავუბა. სავუბა? ეს დედა მარიკა სავუბა ყოფილა, კაცო ჯოზეფ კუკუკუ სავუბა. და მერე სავუბა კატას რატომ აწვალებს? რიკა შეხედე წესი რა კატაა ეს ლომია ეს. გამახსენდა შენ რომ იყვებოდი ჯოზეფ კუკუკუსო ლომი ყავსო, ხო? ხო და მაგ ლომმა შეჭამა. ხო, ეგ არ მოგიყოლია. ვაიმე გიყვებოდი ირაკლი და სამივე ჯერ გამაწყვეტი და შენი ჭირი მე არ მაინტერესებსო და ნუ ახლა ანანო სამწუხაროდ ჩვენ ვერაფერს ვეღარ უშველით ჯოზეფ კუკუკუ სავუკოს. ხო, ის ახლა არის იქ ზეციურ დემოკრატიული კონგოს ყოფილი ზეციური ზაირის რესპუბლიკაში. ხო, მაგრამ მე რა მაინტერესებს იცი? შენ რომ მოხვედი ეს და რაღაცა კუთხე კუნჭულებიო, რა ორას ამბობდი? მე რა კუთხე კუნჭულები ირაკლი. ეგ იცი რა მნიშვნელოვანია? ეგ არის საცხობის სლოგანი. ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში. აა, ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხეში სლოგანი ყოფილა, არაჩვეულებრივი სლოგანია. ახლა რას ვფიქრობ, იცი? კიდე კარგი ის ფართი ვერ იქირავა ქეთევანმა. გახსოვს ის ბოლოს რო იყო სანახავად. მე პატრონესთან ფართზე რო ვერ შეთანხმდნენ, თორე ეს სლოგანი დღეს როგორ იქნებოდა, იცი? ყველა კუთხის ხაჭაპური ჩვენი ქუჩის კუთხესთან სანამ მიხვალ მარცხნივ თონეს რო გაცდები, არკაში უნდა ჩახვიდე მარჯვნივ არ მისული სუპერმარკეტამდე რელსები რო აწყვია იქ. რა ეხა ესეთ სიტუაციაში ყველანი ვალდებულები ვართ რომ დავეხმაროთ ქეთევას. მარიკა, ეხა შენ მომიზიდე. დიდი სიამოვნებით, ანანო, მაგრამ მე მივდივარ ქუთაისში პარლამენტში საქმე. აი, ნახე რა მოვიფიქრე. მარიკა, პარლამენტმა რომ მიიღოს რამე სპეციალური ისეთი კანონი, ხაჭაპურთან დაკავშირებით. აი მაგალითად ხაჭაპურის ჭამა რო იყოს სავალდებულო. არა, უკეთესი. ხაჭაპურის დღე რომ დაწეს. კარგია, უკეთესი იდეა მაქვს. ხმის მიცემა რო იყოს ხაჭაპურით. ეგ როგორი რაკი? ფენოვანი ხაჭაპური ხო გავს კონვერტს. ხო რა, მაგისთვის ცალია პარლამენტს? სხვა რა საქმეა? ხო, მაგრამ ეხლა ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ რა? აი რა. გიგიხვეწე მithქვას აი არა რას ნიშნავს? სანდრო არ გინდ, სანდრო არ ყოფილა დღეს თქვენთან კაცო. ვეცებ ყველგან სანდროს ქეთევანმა ჩართე სანდროცო დაავალე რამე ამ პიარზეო და არ ვერ ნახე ვერ. ვერ ნახავ მაგას. რატო? მე გისემალება. მე ბოლოს რო ვეკონტაქტე ეს კონტაქტი ტელეფონით შედგა, მე დავურეკე. რა მითხრა იცი? აუ ირაკლი გეხვეწები სანდრო არა ვარ, უკაცრავად სხვაგან მოხვდით. მე გამაგიჟებს რა ეგ ბიჭი რა. რა ნახა მაგ გეხვეწები ამ მეგიში. ანუ სანდრო რა შუაშია, მეგი გადაეკიდა. ნუ მაშინ მეგი გამაგიჟებს. და რატო გაგაგიჟებს, კაცო, რატო? რა არის აქ გასაგიჟებელი? მოსწონს ამ მეგის ეს სანდრო და ჰა? აი რა. ეგრე ახლა მეც ბევრი ვინმე მომწონს, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს. ამჟღად. რას ნიშნავს გოგო, ბევრი ვინმე მოგწონს? აი მე ირაკლი რა სახელი? არა, რას ნიშნავს ბევრი ვინმე მოგწონს, რა თქმა? აი რა. გამოთქმა ასეთი ირაკლი ჩვეულებრივ. გამოთქმა ასეთი ჩვეულებრივ. ხო და ასეთი სულელური გამოთქმებისთვის მე ჩემს სახლში ადგილს ვერ ხედავ. ბევრი ვინმე მოწონს ამას თურმე. უყურე შენ, რას ნიშნავს მე? რა ვთქვი ისე? მარიკა. რა დაემართა? ამას არ გაყვა შენ მეორე. რასაოცარი ჩვეულება გვაქვს დაგვიანება ვიცით ქალებმა. ჯიგარი შენ გენაცვალე მე, შენ გენაცვალე. ხო და რას ვამბობდი ჩემო ნელიკო? ცოტაც რომ დაგგვიანებოდათ ქვედა სართულზე ჩასვლა, ახლაც ერთად იქნებოდით თქვენ და მურთაზი. ჩემი დაც დაისვენებდა. შენ იცი რა ამბავი გააგრძელე? რომელი? აი წეღან რომ ამბობდი რაღაცა. მიდი, არაფერი არ დამიგო. წითელი ვარ სახეზე. არა, მშვენივრად გამოიყურე. ხო. მიდი. არაფერი ისეთი ხა მოსაყოლათაც არ ღირს რა რაღაც. არაფერი არ დამიგო. არა, ქვევით რო ჩავედი ბარში წეღან. აუ, ჰა. მითხარი რა, ბიჭი იყო იქ რაღაცნაირი ისეთი სიმპათიური ესე სათვალე ეკეთა. ხო, რა არ ვიცი ხა, არაფერი ისეთი. ხო. უნდა გამოგიტყდე და. რა. პირველად მურთაზი ბარში ვნახე. მართლა. ხო და ეს ბიჭი ხა იქ იჯდა, საერთოდ არ მიმიქცევია ყურადღება ხა რამდენი ადამიანი შედის რა. ხო. ხო. საერთოდ არ მიმიქცევია ყურადღება. ხო. ხო და რაღაცა ბრძნობ ეხა ქალი ბუდობს ჩემში. წითელი ვარ სახე. არა, მშვენივრად გამოიყურები, არა. ხო და ეს ქალი ბუდობს, გრძნობ რომ ამეწვა ბეჭები და აი ესე მიყურებს რაღაცნაირად. მე ასე მგონია რომ ჩემ ამბავს ყვები, აი თამარ გავგიჟდი. იმიტომ რომ აი მაშინ იმ ბარში მურთაზიც ისე რაღაცნაირად მიყურებდა. და აი ამ ბიჭს ჰქონდა ესე წვერები, ესე ამკაცრებდა რა, არა რა, მამაკაც უხდება სიმკაცრე, სიუხეში და წვერები. გავგიჟდი, აი შეხედე, დამბურძგლა, მურთასაც მაშინ წვერულვაში ჰქონდა. ხო და გავანებებ მაგ ბიჭზე. რატო? ალბათ მერე მეც მომიწევს ქვედა სართულზე ჩასვლა. რა კარგი ხასიათები გქონიათ ქალბატონო ნელი. ძალიან კარგი ხასიათები. აი მე გენაცვალე ნეტა მაგას ხვებიც ამჩნევდნენ ჩემო საყვარელო. ხო და მაშინ იმ ბარში შემთხვევით წყლიან ჭიქას გავკარი ხელი და დავაქციე. ხო და რომ წამოფრინდა მურთაზი გვერდით მაგიდიდან მოვარდა ჩემთან და ხელსახოცი მომაწყა. ხო და აი ასე წყლით დავიწყეთ რომანი და წყლით დავამთავრეთ. აი ეს. ეგ არა ცხოვრება, წყალი ბიდისო მოდისო რა. რა ვქნა, ძალიანაც მეცოდება, მაგრამ რა ვქნა, აი უკან დასაყებიც არ დამიტოვა, არ დამიტოვა. მე კიდე ის მეცოდება. ვინ? ის. ვინ? იცი თქვენ ვინც? ვახო. ეგ. აი რაღაც მძიმე პერიოდი ხო გქონდა. ნუ რაც მოხდა, არ მინდა ეხლა. არ გაიხსენო დედიკო, არ გაიხსენო. აუ რა უმიზეზოდ ვეჩხუბებოდი იჯდა თავისთვის მე მეც. ვის? იმას. ვის? იცით რა თქვენ? ვახოს. ხო, არა და თავიდან იცით როგორ ვამაყობდი? ვახოთი. ხო, ვახოთი. ასე თუ აპირებენ ლაშა და ქეთევანი ამ საცხობის მუშაობას და ამ ბიზნესის კეთებას, მე არ ვიცი ამ საქმიდან რა გამოვა. როდის მე დავრეკე, ხაჭაპური მინდა თქო, მოიტანეთ თქო და აქამდე არ მოუტანიათ. ვერ გავიგე ეს ხაჭაპური მოპედით მოაქვთ თუ კუთით. თუ კუით. თუ კუითი. თუ კუთითი. მოკლედ ვერ გავიგე ეს ხაჭაპური მოპედით მოაქვთ თუ ლოგოკინათი. თუ ლოგოკინით. გამარჯობა ირაკლი. გამარჯობა, დიდი ბოდიში ვინ ბრძანდებით თქვენ? სანდრო ვარ ირაკლი. მაპატიეთ, რომელი სანდრო? სანდრო მახარაძე. არ მჯერა? სანდრო მახარაძე. ვაიმე დიდი ბოდიში, მაგრამ არ მჯერა. შენზეა ნათქვამი შეაყვარე კედელს ცერცვიო. სანდრინიო! ვა! მართლა შენ ხარ სანდრო? რა ეს რა დაგმართნია რა არის ეს ყველაფერი რას ნიშნავს რა გაცვია რა? მე გისვემალები რა და ეს მირჩიეს და ტანსაცმელიც ისეთი ჩავიცვი რაც აქამდე არ მცმია ირა ერთია ეს ბათინკები მიჭერს ცოტა, მაგრამ ავიტან არა უშავს. ხო მაგარია. კი ძალიან მაგარია. ირაკლი რო გნახავს გადაირევა. ვინ ირაკლი? აი, შენც ვერ მიცანი. მარიკა ვარ მე. მარიკა ხარ? ვაიმე დაჯექი. დაჯექი, მითხარი რა მოგაფიქრა ეს წვერი, ეს პარიკი, ეს სათვალე რა არის, მითხარი მოყევი. თავიდან მარტო ხმა შევიცვალე ირაკლი, მაგრამ მაინც მიცნო მეგი. ხო, მე გადავწყვიტე ეს. აჰა, ესე იგი მეგის გულისთვის გააკეთე ეს ყველაფერი? რა მეგის გულისთვის, მეგიმ არ იცის ირაკლი, მეგის ვემალე. ხო. მაგარი გითხრა. ხო, ვიცი. ჩავედით ჩემთან ეზოში რა, მაინტერესებდა აბა თუ ვიცნობენ თქო და მეთქი სანდრო სად არის თქო. ხო. ეხო ეგო საწყალიო. დაკარგული მგონი ვარ. დაკარგული. აივანზე გავალ მე ვნახავ ერთი გადავიხედო ის ჩასაფრებული ხო არ არის სადმე ეს მეგი? ხო, კითხვა წეგან კწანიში მივდივარ მაგრამ ეს ხოლმე, აჰა, გასაგებია. ჩასაფრებები აქვს. მომისმინე ერთი წუთი, მომისმინე სანამ გახვალ ჩვენებიდან გნახავ ვინმე? წეგან შევედი ბარში, ცოტა ხანი მაინტერესებდა აბა მეთქი თუ ვინმე მიცნობს თქო და მეგიმ ხო ვერ მიცნო. თეომ ვერ მიცნო. ვერა. ანანომ ვერ მიცნო. აჰა. მერე თამარი შემოვიდა, დაჯდა და უყურებდი სპეციალურად რა მაინტერესებდა აბა მიცნობს თუ ვერა. მიყურა და ვერ მიცნო ირა. მიდი, აი დედა. ვაიმე რა დღეში. ხაჭაპური თქვენ გამოიძახე? მოდი. მომისმინე. ესე იგი, შენ ხარ ეს ადგილზე მიტანით? ჰა? ანანო დააწერა იმ ფლაიერებს, რომ ადგილზე მიტანა უფასოდ და ეს მძღოლი არა გვიყვანია, მოპედის მძღოლი და დავარბივარ მე წინ და უკან აღარ შემიწი. ლაშა, გრჩება რამე? არ მინდა რა, ეხლა შენი მაიმუნობა და ის რა, გაწამაციაში ვარ, გადარბენაზე ვარ კაცი. მერე გადარბენაზე თუ ხარ, კარგია, ესე იგი მუშაობს ის საცხობი, ხო? კი, მუშაობს ირაკლი, მაგრამ დავიყალი აღარ შემიძლია რა. ეხა აი წეღან სანამ აქ მივდიოდი დიღომში. ხო და შუაგზიდან მოტრიალდი. ხო და მერე ისევ წავედი დიღომში. რატომ მოტრიალდი? გზაში მომშივდა და ვინ არის აი ეს? აბა თუ მიხვდები. რანაირ შეკითხვებს მისვავ ახლა? ვინ იქნება გასული ჩემ აივანზე უკითხავად თან წვერით? ვინ? დათო ჩამოვიდა ბათუმიდან. რას ლაპარაკ? არ უნდა მითხრას. არ იცი რა მოხდა? რა? აიმე, ესე იგი, შეკვეთა აუღია რა. აჭარის პარლამენტის დეპუტატის ბაბუა უნდა დაეხატა ქვაზე. დაუხატავს ცუდად. ხო, საერთოდ არ გავსო, გაგიჟდა თურმე ეს ოჯახის წევრები, საერთოდ არ გავსო და გამოიქცა ეხლა ეძებენ და იმალება და რაღაც პარიკის სათვალე და რაღაცები ჩაიცვა და ესე რას გამაგიჟებს ეგეთ. რითი ვერ ისწავლა ეს დახატვა. მაგას არ ვამბობ მე ამდენი წელი. აა, გამაგიჟებს. რაო, დათო ჩამოვიდაო. ამარჯო. დათო არა დათო. ვინ არის? კარგი ხო გაგეხუმრე რა მოგივიდა არ არის დათო. ვახოა ჩვენი ვახუნხულა. ვახულა ვინ არის ეს? კარგი ხო სანდროა გადაცმული. ლაშა. სანდრო ვარ, სანდრო. დაყვა ესეც ეხლა. რა? მე ვარ მე. რა რას გავხარ ბიჭო რა არის რა? რა? მე გისვებალები და ეს გადავწყვიტე. შენ ეს რა დაგიფარებია ლაშა, შენ ვის ემალები? კარგი კაცო, არავის არ ვემალები, მე გამოძახებებზე მიდივარ, წავე. შენი ის მოპედი რო დგას ქვევით. ხო. შენია ის? თეთრი ყუთი რო აქვს დიდი უკან. ხო, ჩემი. და მერე რო დადიხარ ის ყუთი ხელებს გახვევს ესე უკვე. იუმორი რა. რანაირად არის შეცვლილი? ბიჭო, მე ის არის. რანაირი ვარიანტია მე? ხო, კარგი წავედი. წადი ხო, წადი. შენ მასე ზარალში წახვალ. რატო და ხაჭაპური ხო მოიტანე? მერე? კაი, კარგად წავედი, ბა. და ხურდა? უჩი. მოიცა როგორ მასწავლა ამ გოგო? მოიცა. მოიცა. ყოველ სნეულებაზე სიყვარული დაძლე. რა გამაგიჟებ? თქვენც რო არ გამოგესახათ ეს ხაჭაპური, ქეთევანი ვერ ამოიტანდა კაცო. გადამრე. ნაცვალე, დედიკო, მოფადი, ჩემი თითი კომოდი უნდა შეგეხუტა შენი ჭირიმე შენი. ჩემი დედას ბუისტი, ჩემი დედას ბუისტი. კარგი რამდენა რა, საიდან გაგახსენდა ეხლა რამდენი ხანია არ დაგიძახია. რა არის? რა გჭირს დედა? რა გჭირს დედა, რა იყო რა, ცოტა დავლიეთ გოგოებმა რა მოყამე, რა იყო? ვინ გოგოა? აბა გავართულოთ! ოი შეყვარებული სათვის, ოი ლოკოც უკვე მოსულა. ნელიკო, გოგენაცვალე, ოჭემი გოგო. დაბლა დგას ის ბიჭი ბარში რომ იყო. ვაიმე, ვაიმე. ქვემოთ დგას და ელაპარაკება ირაკლის. გავალ რა, გავხედავ. ჩვენ ირაკლი? ვაიმე, მეც გაჩერდი ხა სად მიდიხარ? ვაიმე. რა დედა რაო ირაკლისო ელაპარაკებაო ვინო, ვინ ბიჭიო რაო? რა დედიკო და ვიღაც ბიჭი მოწონებია ბარში. წერულვაშიანი სიმპათიური და ჩვენს ირაკლის ელაპარაკება აგერ ქვევითო. მოიცე ბარში ნახა ვიღაც წერებიანი, ეხლა რო ელაპარაკება ირაკლის ქვემოთ ის ბიჭი მოეწონა თამარ. რა იყო, კაც არ შეიძლება? თამარ, იცი ეგ ბიჭი ვინ არის, ჰა? უთხარი ხო? რა ვიცი. რა ვიცი. ანა მეთქვა? ეხლა მაინც გააჩერო ენა. თამარ, ეგ ბიჭი არის ირაკლის ნაცნობი ექიმია, სხვათა შორის? რაში მაინტერესებს? შენ ის მითხარი საცხობში რა ხდება? საცხობში მშვენივრად არის საქმე, თამარ, გამოძახებები გამოძახებებზე მაქვს. ხალხი იძახის, ეს რა ხაჭაპურს აცხობთ, ჩვენ ხაჭაპურის გემო არ გვცოდნია რა არისო, თქვენ გაიხარეთ ამ ხაჭაპურის ცხობებისო. დაო ექიმიაო. ვინ ის? ექიმია, ირაკლის მეგობარია. ახლა დაიწყო ირაკლისთან მუშაობა კლინიკაში. ჩამოვიდა იქიდან, გერმანიიდან. ის არის, რა ქვია, ტრავმატოლოგი. ოჯახ მაგას. ხო და ირაკლი თქვა რომ დაპატიჟება მინდაო სახლშიო ჩემთანო, მაგრამო მარიკა არ არისო სახლში და დიასახლისში ხო მინდაო ვიღაცა რომ რაღაცა სულ დაგაშავოს, მოგვაქციოს ყურადღებაო. ეს შალოვნაც არ მინდაო ეხლაო, შალოვნაო. ქეთემასაც ვეტყოდიო, მაგრამ რა ვიცი ხა გახსნაო, ისო რა ქვია. არ ეცლებაო რა ხო და დედაჩემაც კიდე ახლა დალია მაინდა-მაინც და ვინ გადარჩა? რას ქვია ვინ გადარჩა? აქ არა ვარ მე. ჰა? თამარ, ხო, არა, კი ამბობდა შენზე, რომ თამარს ვეტყვი, მაგრამ მერიდებაო იქ. რაიმე, როგორ არ ცხვენია ირაკლის, რისი ერიდება რა? რა, შორეული ვარ, არ მიცნობს თუ რა, რისი eriდება რა? ჰა, ირაკლი რეკავს. ხო, ირაკლი. ხო. რა? კარგი რა, ირაკლი რა, კარგი რა. რა კლინიკაში გინდა ამ ხაჭაპურის გამოძახება, კაცო? რა? არა გვაქვს ხაჭარული. რატო და კვერცხი გათავე? უთხარი ირაკლის, თამრიკოსი არ მოგერიდოს არაფერი თქო, ამოვა და მოგეხმარება თქო. მიდი. უიმე, ირაკლი, მოიცადე ის, რა ქვია, მოვიტან ხაჭაპურს. ხო, რა? კვერცხის მეტი რა მაქვს? ხო. კარგი. კარგი, მოვივა. ხო. ვახვალ ირაკლისთან. ესე უთხარი არ მოგერიდოს თქო. თამარ ღლონც ჯერ არავინ შეურცხვენია თქო. ისეთი კულინარი ვარ, ისეთი დიასახლისი. ეგ შემეშლება მე რო ეხა ირაკლის არ მივეხმარო რა. აბა რას ვიზავ. გავიკეც მე. გრანგაგაგაგა. ვაიმე რა ხარ თამარ ღლონტო ასეთი ასე რო იზიდავ ამ კაცებს. ხო და ზუსტად ასეთი ვიყავი მეც. გამარჯობა ქალბატონო ნონა. აბა, რა ხდება ბატონ როსტევანზე? რა ხდება და? ჩაკეტილი ყავს იმ ქალს და არ უშვებს. მერე წადი ჩემ დუდანა ზოზიაშვილი ქაძეთის ციხეში და დაიხსენით. დაიწყო. ნუ ახლა თუ ვერ დაიხსნით, ბლანჟე ხო აქვს ბატონ როსტევანს. ესე ნაწნავი მოუშვას და თქვენ კოშკიდან გადმოუშვას და მე თქვი რაც უცდება. აყვა. ნუ მაშინ მეორე ვარიანტი კიდე, რო გავცვალოთ ქალბატონ ნონა? რა უნდა გავცვალოთ გოგო? აი, ეს ნოდარი მივცეთ და ის ნოდარი წამოვიყვანოთ, ჰა? რა ნოდარი წამოვიყვანო? რა ნოდარი წამოვიყვანო? რა ცოტიალობ შე გაჭირებულო შე. ამისთან არ გვაქვს ყველაფრისა ერთი კანფეტი არ ეგუნება ამისთან ექიმს კაც. გაიწოდოს არაფერი მინახია. ნუ თუ ესეც არ მოგწონთ, მაშინ როგორც წესი და რიგია, ადით ქალბატონ როსტევანთან და ხელით ხოვეთ. ოღონდ დროზე შენ გენაცვალე, თორემ მოსახდენი თუ მოხდა მერე გვიანი იქნება მაგ საქმე. კარგით რა გეყოფათ რა, ისედაც ამდენი სანერვიულო აქვს იმ კაცს. ხო ვიცი მაგის ამბავი. ქორწილი რო ჩაიშალა, მოკვდება ნერვიულობით. რა მნიშვნელობაა გენაცვალე ისე მოკვდება თუ ნერვიულობით მოკვდება? ძალიან გთხოვთ, გეხვეწებით რა. ნოდარ, ძალიან გთხოვთ. ნოდარ როსტომაიაზე ჩემთან ერთად არაფერი აღარ თქვათ რა. ისედაც ამდენი ილაპარაკეთ. რო გავალ თუ გინდა ისაუბრებ. მე ბევრი ლაპარაკი. არაფერი დარჩენილია სხვას უგზავნო ბევრ ლაპარაკი. აბა გზავნებს უყელას, გავამუჯებს უყელას. დარჩა დაუბურჩხდავი. აი შეგენაცალე. ხალხო, ხო, ერთი ეს გამაგებინეთ რა. ამ ნონას რა ჭირს? ადრე იმას მაინც ამბობდა კაცო, გამარჯობა. ეხლა ისე ჩამიარა, ვითომ ვერ შემამჩნია, არაფერი არ უთხოვს. აქ ამოწურა მთელი დღის ლიმიტი იმდენი ილაპარაკა გენაცვალე რომ არ გაჩერებდა. რა ლიმიტიო, რა ბიჭია? რა ლიმიტი და სიტყვით გამოვიდა როსტომაიაზე. რაო? იმ ქალს ჩაკეტილი ყავს სახლში, ეს ნესტანდარიჯანი მაინც ელოდება. დედა, მოკლედ, ეს ქალების პრობლემაა. მართლა ასეთი გლობალური თუ იყო და გადაუჭრელი, ნამდვილად არ მეკონა რა. სანდრო, კაცო, ჩემი სანდრო. ხო. ეგეც ვიღაცა ქალი აეკიდა, ემალება. ემალება, ნუ არ უნდა, კაცო, არ მინდაო ეუნება. არ მინდაო მიახვედრა, უთხრა პირდაპირ, აგძნობინა, არ ეშვება ის ქალი. ასე იციან. არ ეშვება. მოკლედ, გადარია რა იმ ქალმა, გააგიჟა რა. საწყალი. ჩაერთო ესეც. ხო და დღეს შენი ღბულია გამოსული. ქუჩაში. ქუჩაში გამოვიდა კაცი შენიღბული, ხო? ეს წვერი მიიმაგრა, სათვალე გაიკეთა, რაღაცა ჩაიცვა, პარიკი დაიდო და ესე იგი, აი რას აკეთებინებს ამ ხელა ქალი რა? ქაჯი, ნამდვილი ქაჯი. ხო გთხოვეთ რა? რა გთხოვე, კაცო, რა გთხოვე, რა გთხოვე? გავიდეთ რო, კარგით რა. რა მთხოვა? გავიდეთ. სად გავიდეთ? ნუ ამიშალე, საგარგალი და შუაგზაში გამარჯვებე. წამოდი გამიგზავნე. სად გავიდე? მილიონი საქმე მაქვს. სად წამოდი კაცო, ცალღერი ხალი მიწვე დამტოვე საქმეს იმის სადაც გავაკეთებ, ცეცხლი ქვას ეკიდებოდეს. გამოპარულა ჩერჩეტი. ნეტა რა ნიღაბი უკეთია, ისე მაინტერესებს. დღეს გნახავ. შენთვის სიურპრიზი მაქვს ნამცეცა. სიურპრიზი. ვითომ არ ვიცი რომ ნიღბით მოდი. თამარ. ხო. მოდი ერთიც დავლიოთ. ოღონდ ეს იყოს მართლა ბოლო. ოღონდ მართლა ბოლო რა. თორე აი. არა, მეც აღარ შემიძლია მეტი. ვაიმე ჩემო თამარ რო ეცოდე, რამდენჯერ მიფიქრე ავდგები და წავალ ამ სახლიდან თქო. ვიფიქრე, წავალ მურთაზისთან თქო. ისიც ვიფიქრე მივალ და შეურიგდები თქო. ვაიმე რა ვიცი, ვიფიქრე, რამდენი ვიფიქრე, სულ გამისკდა თავი ფიქრისგან, გამისკდა. რა გუნდა ამდენი ფიქრი ადგა წავიდა. ეს ამ ჩამაცვა დავიღჩვი გარეთ ისე ცხელა, მომკვდი ესე იგი. უი ეს ადამრჩენია. აქ რა ხდება, რა ამბავია დაო, ა? რა ხდება აქ? ნელი სვამს რა. და მეც. რა არის ეს, რა დღეში ჩაგიგდიათ? საწყალი ბოთლია, რა არის? დედიკო, შენი საცხობის გახსნას აღნიშნავ და შენ დაჯექი და ეხა ჭიქას არ მინდა, არ ვსვამ, მე ბრძანდებოდეთ, მე არ დაჯექი ეხლა მოყევი, აბა რა ხდება საცხობის გახსნა, როგორ აიარა? ფანტასტიურად არის საქმე, ყველაფერი ისე კარგად, უიმე იმხელა რიგი იდგა, ხო, უშველებელი რიგიდან იძახებდნენ ჩემ ხაჭაპურს. ეგრეც ვიცოდი, ხო და ჩემო ნელიკო. ოპა! ხო და რას ვამბობდი იცი ჩემო კარგო? გაბრაზებულიც აღარა ვარ მურთაზე. მაგრამ აი ძველი ნელი ხო არ. სადღაც წავიდა რა ვიცი. პაპუ, გაქრა, აღარ. წავიდა რა აქ მიზის. მე მინდა ნელიკო ამით გაგიმარჯოთ თქვენ. სულ კარგად იყავით. შენ გენაცვალე. გოგოებო, თქვენთან ერთად. არ არის აუცილებელი. აი რა ვიცი, მე ვეღარ დავლევ თან. ირაკლისთან უნდა ავიდე, სტუმარი ყავს და ხომ თხოვა მომეხმარეო და. ვის სტუმარი? მე აგიხსნი. ექიმი არა. ხში, მითხარი, თქვენ მითხარი. თამარს ერთი ბიჭი მოეწონა ბარში. ო, რა მომეწონა რა. რა გოგო? ბიჭი მოგეწონა გოგო. არა, მარიკა არ არის სახლში. ირაკლი მთხოვა ამოდი მომეხმარეო. ის ბიჭი დღეს ირაკლისთან სტუმრად იქნება. უნდა ავიდე და მივეხმარო, აბა არ ავიდე და არ მივეხმარო. აბა ირაკლი სულ არის, შენ როგორ უნდა უთხრა თამრი, უნდა ახვიდე, უნდა მიეხმარო, აბა რა უნდა ქნა, უარი როგორ უნდა უთხრა. თან დროა უკვე თამრი, აბა არ არის დრო, ა? რა უბედურება რა. რა ყველაფერს მე უნდა ვაკეთებდე, ამდენი საბუთია. რა არის ეს რა? გამარჯობა, თუ აქ ვიყავი უკვე. მოდი სათხარ ამდენ ხარს, მოდი. ოხ ირაკლი რა. სად ვარ და მაინც ვიზარალე 18 ლარნახევარი. როგორ? როგორ და ვიღაცას დამივედი გამოძახებაზე, მივაწოდე ეს ხაჭაპური, კარებში იდგა ის ქალი და მითხრა ეხლა დამელოდეო, ისაო რა ქვიაო. გამოგიტან ფულსო. იცი რა მხელა რა სიმაღლე ქალი იყო ირაკლი? ძალიან მაღალი იყო რა, აი შენი მოადგილე რო არის, ნონა, ხო იცი? ხო ვიცი? ხო ვიცი? ხო რა, აი ორი მაგხელა ქალი იყო ირაკლი რა. ხო იდგა კარებს დამელოდე დაახლოებით ფულს გამოგიტან და უცებ გამოვარდა კარიდან ვიღაც ბლანჟეიანი კაცი და გაიქცა. გაიქცა და მერე ეს ქალი მომვარდა, რა ქენიო, ეს რა გამიკეთეო, ქმარი გამიქციო და გაეკიდა იმას, ქალბატონო ფული მეუთხარი, 18 ლარ ნახევარი თქო. 18 ლარი ნახევარ 18 გაიქცეს. ვერ გავეწიე. ჩემი ხაჭაპურები მოიტანე კაცო? შენი ხაჭაპურები კი არა ირაკლი. ისეთი ამბავი მოგიტანე. რა ამბავი? რა და ირაკლი? თამარს უნახავს წვერებში ამ ფორმაში როა გამოწყობილი ჩვენი სანდრო ბარში. ხო, ვიცი მერე. რა მერე ირაკლი მოსწონებია. მერე რა? მოსწონებია და ჩვენი აივნიდან დაუნახავთ შენ და სანდრო რო ლაპარაკობდით ერთმანეთში, გაიგე? და მე უთხარი ირაკლის ნაცნობი ექიმია თქო. მერე? რა მერე ირაკლი ახლა მერე მე უთხარი რომ მეთქი ირაკლის თქო დაპატიჟება უნდა სახლში თქო ამ თავისი მეგობარი ექიმის თქო, მაგრამ ახლა დიასახლისი ჭირდება თან არავინ არ არის მეთქი და შენი დახმარება დაჭირდება თქო და ამიტომ მე უთხარი დღეს საღამოს ირაკლისთან მე უთხარი ერთად შევიკრიბებით შენ დაეხმარებ მეთქი ირაკლის თქო. მაშა ძალიან ბევრი საქმე მაქვს თან ვერ ხვდები საით მიყავს საუბარი რა. რას ვერ ხვდები კაცო რა რას ვერ ხვდები ახლა თამარს მოეწონა სანდრო და არ იცის რომ სანდროა ირაკლი და გონია რომ შენი მეგობარი ექიმია გაიგე? მერე? რა ირაკლი ნუ გატამრიე რა რას ლაპარაკობ ახლა შეხედე თამარს მოსწონს ვიღაცა რამდენი რამის მოპიკრება შეიძლება წარმოგიდგენია? მერე? ადამიანი ქმარს გაშორდა. ამდენი რაღაც გადაიტანა. და ჩვენ ახლა რა მის გრძნობებზე ვითამაშოთ, ვეხუმროთ და რა რისთვის? რომ ჩვენი საკუთარი ეგო დავიკმაყოფილოთ, ჰა? ამისთვის და მაგარი ბიჭები ვართ და მაგრა ვეხუმრეთ მეგობარს და რა და მერე რამდენიმე წლის მერე უნდა დავსხდეთ და დავთვრებით და რა ტკბილად მოვიგოთ. რა გჭირს ირაკლი? მე რა მჭირს ლაშა? მე რა მჭირს თუ შენ რა გჭირს? რამ გაგაცივა ასე ადამიანო? არ იყავი შენ ასეთი ლაშა. არ იყავი. ძალიან შეცვლილი ხარ. ძალიან. ეხლა ირაკლი შენ მოიცადე რა. ეხლა მართლა მოიცადე რა. ბიჭო, წარმოგიდგენია შენ, თამარს მოსწონს სანდრო. და არ იცის რომ სანდროა. წარმოდგენაც არ მინდა ლაშა. წარმოდგენაც არ მინდა. შენ რაც გინდა ის გააკეთე. მაპატიე, მაგრამ მე ამ ბოროტ ტყუილში და ამ შენ დადგმულ ფარსში მონაწილეობას არ მივიღებ და ადამიანის გრძნობებზე მე არ ვითამაშობ. რა მოხდა ირაკლი, თამარია კაცო. მერე ლაშა, თამარი რა ადამიანი არ არის? თამარი რა ცოდო არ არის? მე არ ვიყავი ცოდო, ა? მე არ ვიყავი შენ რომ ისე სახლიდან მაგდებენო, ისო ჯიხვიცებრიო ჩემიაო და ისო და შენ რომ მაშინ კარგად დაიკმაყოფილე ეგო. ერთი წუთი. ჯერ ეს ერთი ლაშა მე ასე არ მithქვავს. ეს სახლიდან მაგდებენ და ესე მოდი არა. მე გითხარი ასე, რომ ლაშა აი გამაგდეს სახლიდან, მივდივარ. ჯიხვისებრი ჩაკუჩი მევიყიდე, შესაბამისად მე მეკუთვნის ხო და შევედი ლიფტში. აი ასე იყო თუ სიმართლე გაინტერესებს. ხო კარგი, ესე მითხარი, მაგრამ ხო დაიკმაყოფილე ეგო. აი, თამარი მირეკავს. და? აი, ირაკლი არ უთხრა არაფერი რა. გეხვეწები არ უთხრა. ხო თამარ. ირაკლი არ უთხრა არ დამყოფო გეხვეწები რა. რა მეუხერხულება თამარ. მაგას ეხლა ის სტუმრად უნდა მოსვლა. არ უთხრა ირაკლი გეხვეწები. გეხვეწები რა. რა? რა სტუმარს ველოდები თამარ? კი, სტუმარს ველოდები, ვითომ მართლა გეხვეწები, არ ჩამიშალო და რასაც კიდე იმას შეგიწრულებ ირაკლი, ყველაფერს შეგიწრულებ. მოიცადე თამარ, ახლავე აგიხსნი ყველაფერს რა. ვაიმე, მოიცადე, ერთი წუთი არ უთხრა, აი, ყველაფერს მო დღესაც ვივაჭრეს შენი იყოს ირაკლი. აი, ტელეფონი და გეხვეწები არ უთხრა, რა მოგივიდა, ამ შას რო გაუშვებ ერთი წუთი თამარჩიკ. რა ხდება ლაშა? ჰა? ვაიმე, ირაკლი, რა იყო, აჰა. შენი იყოს რაც კი დღეს ისა. არ უთხრა ირაკლი ძალიან. თამარ, მომისმინე, სინამდვილეში იცი რა ხდება? მოიც, აჰა, ეს იცი სად არის? აჰა, შენი იყოს მოპედ, იცი რა მაგარია ირაკლი. მაგარი გამოყრილი არ უთხრა. რა ხდება და ჩემი მეგობარი ექიმი უნდა მოვიდეს სტუმრად დღეს ჩემთან სახლში. ბიჭო. შენი ჭირიმე რა კარგად მოიხსნე. რა მაგარი. ო, ჩემია ეს კაცო, ჩემი მომენტ. ჯიგარი ხარ. ჯიგარი. სანდრო, ყველაფერი დაიმახსოვრე კარგად, ხო? რომ იცნოს თამარმა. და ხო გნახა ბარში დღეს და ხო ვერ გიცნო სანდრო? ირა, მაშინ მარტო იყო, ეხლა ქეთევანიც იქნება. და რა მნიშვნელობა აქვს? მერე თამარმა ვერ გიცნო, თეომ ვერ გიცნო, ვერავინ გიცნო, მე ვერ გიცანი და ქეთევანიც ვერ გიცნობს. რა მოგივიდა? შენ ერთადერთი ეს დაიმახსოვრე. რო ხარ ჩემი მეგობარი, ექიმი ტრავმატოლოგი, რომელიც ჩამოვიდა გერმანიიდან. მორჩა, ძნელია ეხლა ეს. რა ვიცი, რა არის ძნელი არაფერი. ირა, რა ვიფიქრე, იცი? აი თამარმა რო ეჭვი არ შეიტანოს ამ ამბავში. ვერ შემასწავლი ტრავმატოლოგიას, უცებ. წამოდით, კაცო, ადექი წავედი, წამოდით, როზე წამოდით. მოიცა ერთი წუთით, ისა რა ქვია, ოფთალმოლოგიაში მაგ შეკვეთა და უნდა ჩაუტანოს მანახსა და. დედას გეფიცები, ეგ ჩემი ბრალი არ არის, თვითონ გამოგიძახეს. ხო, წამოდი, ვანახებ მე ამას ოფთალმოლოგიას დაჯექი შენ და დაგველოდე. მიდი. იჯექი მან ჩვიდად წყნარად არაფერი გააფუჭო. მე გამაფუჭო, არაფერი არ გააფუჭო. რო გავაფუჭო რა, დამინახავს ვინმე? რო დამინახავს ხო მიცნობს რა. რა მაგარია რა, ვერავინ ვერ მცნობს. ტრავმატოლოგი გერმანიიდან სანდრო მახარაძე. გამარჯობა. ვერ მიცანი? მე მოიცა. შენ ეს რა ნიღაბი გაგიკეთებია, რა ჩერჩეტი ხარ. რა დღეში ჩაგაგდო იმ ქალმა? შემართლა ჩერჩეტი. ეს ჩერჩეტი რატო? ჩერჩეტი ხარ და ნამძეცა. რა? რა? ვინ არის? ეს ვინ არის? ნოდა. მე მეკითხები, მე შენ გეკითხები, ეს ვინ არის? მაგას გეუბნებოდი ირე. ხო, კაცო, მეც მაგას. ირაკლი, ეს იყო 18 ლარნახევარი რო აქვს ჩემ. 20 აი ეს კაცი იყო. ამის ის გამატარეთ. მოიცოდე 18 ლარნახევარი გაქვს. მოიცა ჯიგარო ერთი წუთი რა. და ეს მოიცა სად მიდი? შენი გამიშო ვინ არის? ნოდა! ვიქნები ეს ჩერჩეტი სად? ჩერჩეტი იქნები. რა ჩერჩეტი იქნები? სად მიდი? რამდენი წლის არის? რამდენი წლის? რამდენი წლის არის? დაჯექი მიდი. ესეც გუზანას არ აყიდი. მოკლედ რა ლაშა რა, რას მაკეთები რა მასულელებ ამ ხელა კაც რა. მაგას რა ჯობია. რა ჯობია იქნება, მერე რო ატყდება ერთი ამბავი აქ. მოიცა ესე იგი, მოიცა ირაკლი ახლა მე რა ღირია. ესე იგი ის იყო ის როსტომაია ის იყო კაცო. ხო, რო გავარდა ეგ იყო. რა ირაკლი. რა მოხდა იცი? რა? რო დავინახე ახლა მაძლევდა ხო გავეკიდე უკანა მაძლევდა უკვე რა 18 ლარნახევარს მაძლევდა რო დავინახე სულ 20 ლარიანები ქონდა და მეთქი ლარნახევარს მივიწე რომ დრო მოვიგო მე ვიცი ეს ლარნახევარი უცებ თავის ცოლი არ მოვიდა ისევ კიდე ის იმხელა ქალი მოვიდა და რო დაინახა გაიწე ის ლარნახევარიც და ბიზარალი 20 ლარი არ კარგი მომისმინე ჩვენ აქ როსტომაიაზე სალაპარაკოთ მოვედით არა როსტომაია ირაკლი ამიტომ დამაწყვიტე დილიდან ნებები რომ როსტომაიაზე ვილაპარაკოთ ხო და მომისმინე ახლა ეს მოაშორე აქედან რა ეს მოაშორე გეხვეწები მოვა ის მერე სანდრო კაცო მოვა და არ დაიწყო შენ აქ რა მოგიყვანა შენ მაგ მიხვდება თამარი იმან მიწის ქვეშა იცის კარგი ცეცხლი ხარ ჩემოდაო ცეცხლი რაც ავარესა ვაიმე თამარჩიქ რა აი ძალიან დიდი მადლობა რა შენ ხარ ნამდვილი მეგობარი კი ვიცოდი მაგრამ კიდევ ერთხელ დავწუნდი აი დიდი მადლობა და ბოდიში რო შეგაწუხე რა არ გწხვენი რა მწხვენია რას ლაპარაკობ ტრიალებ მოამზადე ყველაფერი თამარჩიქ თუ გეჩქარება სადმე წადი მე არ შეგაყობდი არა რას ლაპარაკობ სად მეჩქარება დღეს მცალია მე ასად არ მეჩქარება როგორ კი მცალია სად ეჩქარება ხა სადმა წავიდეს უნდა დაელოდო საბარა თან დროა უკვე დრო აბა არ არის დრო აბა დროა ირაკლი რაო მაგ მან ლაშა ეს ხაჭაპური მიიტანე მიდი ჩქარა მიდი მოიცა ხაჭაპური მიგაქვს მოიცა ერთ ირაკლი რაო მაგ შალვა ექიმმა რაო რატო ჩამოვედიო საქართველოშიო? ხო, რატო ჩამოვედიო და ქართველი ცოლი მინდაო მოვიყვანოო რა. რასა? მერე ისო რა ქვია, ნეტა ყავს ვინმე უკვე შერჩეული თუ ჯერ არა? მე არ ვიცი, იცი ლაშა, მე თამარზე ვიფიქრე. ხო და მერე ისიც ვიფიქრე, რომ ეხა თამარმა რო დაიწყოს თავისებურად, ხო იცი რა ტიპია ეგ, რო კაცის გაგონება არ მინდა და რაღაც სკანდალი თქო და გავჩერდი რა. ეგ ყველას არ ეხება ირაკლი. არის რამე? ყველას არ ეხება ეგ ირაკლი. ხო. აი მოვიდა შალვა. ო, მობზანდი ბატონო შალვა, მობზანდი. მოდი რა. რა გინდა? რას გადაეკიდი ამ შალვა, ირაკლი ხო გთხოვე, გეხვეწე, გემუდარე, ხო? ლევანი დამარქვი თქო რა. ბაბუა ჩემი პროფესორი კაცი იყო, ლევანი ერქვა, ხო? მამა ჩემმა არ დამარქვა. შენ მაინც დაგერკვია რა, არ მინდა ეს. მოიცა, თუ ასე მოგწონს ეს სახელი, შენ შვიდს ვერ დავარქვი? ლუკა ერქვა, რო გავიცანი რა. კარგი, რა მოხდა მერე ეხლა უსაჩუქროთ რა არის ბატონო შალვა, შინაურები ვართ სულ ყველა, მობრძანდი. მობრძანდი ბატონო შალვა, მობრძანდი, გაიცანით ლაშა. მოგესალმებით. ლაშა ტორონჯაძე, ჩემი მეგობარი გახლავთ, სხვათა შორის ექიმია, გადამდგარი სტომატოლოგი, დიახ. მსმენია. აი, მისი მეუღლე ქეთუსი მობრძანდი თუ შეიძლება. ქეთევან ღლონტი, ჩემი მეგობარი ასევე ლაშას მეუღლე, ქეთევან ღლონტი, გაიცანით. და ასევე მინდა გაგაცნოთ ჩემი და თამარი. რა ხდება? მოდი. ხო. მარტში რომ მიყურებდით თქვენ. თუ თქვენ მიყურებდით მე. არა, როგორ გიკადრებათ, თქვენ მიყურებდით მე. გოგო. შალვა. თამარი, სასიამოვნოა. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა. დავსხდებით ხო? დავსხდებით. კი. ჰა? ირა, ხო, კარგი ვარ. კი, ყოჩა, ნამდვილად არ მეგონა ამათაც თუ მოახერხებდი. ამდენს. ირაკლი, აი ეს სწორები მიღუტუნებს. მოიცა, დამშვიდი, გაწყვეტი. ყველაფერი კარგად მიდის. ერთი რაღაცა გახსოვდეს. გეხვეწები რა. აი ეს გახსოვდეს. თუ რაღაცას ისეთ შეკითხვას დაგისვავენ, რომელზეც პასუხი არ გაქვს. ხო. ან უცებ დაიბნევი. ამბობ რას? უკაცრავად მე აბაზანაში გავალ. ხო? ეს გახსოვდეს და თუ ეს ამას ვერ იტყვის ლაშა და დიდი შანსია რომ ვერ იტყვის. მაშინ უკვე შენ უნდა გვიშველო. უნდა დაიწყო. აბა, გავერთოთ, დავლიოთ. ჰა! კარგია ირაკლი. ჰა! თამრი. თამრი. ხო. რაღაცითი უსვამს გავს. რა გამახსენდა ეხლა? გვანცას ქორწილში რო ვიყავი? გერმანიაში. ხო. ბალიშის ქვეშ თეფშის ნატეხი რო ამოვიდე. და ღამე ბიჭი რო დაგესიზმრა. ხო, იმასაც წვერები ქონდა. ვაიმე თამრი, შეხედე თამრი, გერმანია, წვერი, რამდენი დამთხვევა შენია. შენ. მოიწი აქ. შეეგუე იმ ფაქტს, რომ დაგხოცავენ დღეს ჩვენ. ბიჭი ქუზანას არაყი ჰა? და სამსამი? ნაღდი ხარ. ირა, ამ ბიგ ბენს რას ერჩოდი, სად წაიგე? დილას იყო მოსული, დილას, ხო? რაღაც საბუთები მოიტანა და ნახა და დაამახსოვრდა. როგორ ესეთი ფოტოგრაფიული თუ ესეთი მეხსიერება გერმანული სიზუსტე. თამარი, მინდა რომ უფრო კარგად გაგაცნოთ, ეს არის ჩემი მეუღლის მეგობარი, ჩემი ოჯახის მეგობარი, ეხა ჩემი ცოლი არ არის ქალაქში და აი ვთხოვე მოვიდა, ყველაფერი გააკეთა, სუფრა გაშალა. ნუ არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი. ქუთაისშია, ბეღურა? ბეღურას ოჯახის წევრები ვეძახით, ბატონო შალვა, ისე მარიკა ქვია ჩემ მეუღლეს. არაჩვეულებრივი უგემრიელეს. ხო, იცით რა, ირაკლიმ ისე გვიან გამაფრთხილა და ბოდიში მინდა მოგიხადოთ 10 წუთში რაც მოვასწარი, აი ეს არის. ხო. დროული იყო. დროული, რა დროული? შენ ხო გითხრეს თუ ვერ პასუხობ უკაცრავად გავდივარ აბაზანაში და გადი რა კაცო. მოდი რა. ვა. შალვა ექიმო, უკაცრავად ყავას ხომ მიირთმევთ? ეგ არ გითქვამს ირაკლი. კი. დიახ, მივირთმევ. არა, კარგია, მოხარული ვარ. ჩემი და თამარი მოგართმევთ ყავას შალვა ექიმო. მე ძახით ამ შალვა ექიმს რა. მეცინება ირა და რა ვარ. მეერჩით ცხელი ყავა. თქვენ დიდი ხნის წინ წახვედით საქართველოდან? სად? არ მახსოვს. აი იმდენი დრო გავიდა იმის შემდეგ რომ არც კი ახსოვს როდის წავიდა გერმანიაში. აი ესე ჩიტი რო თავის ბუდიდან აფრინდება, გაფრინდება, წაფრინდება. მეაფრინდება. კი. და ახლა გერმანიის მოქალაქე ბრძანდებით? რა თქმა უნდა, ახლა თან ორმაგი მოქალაქეობა მინდა რომ მივიღო და სხვათა შორის იურისტის კონსულტაცია მჭირდება, ისეთი კარგი იურისტი ხომ არ გყავთ შინაური? კარგი არა. ხო მუზანაბიძია, ხო? ხო, კარგი ბიჭია, კი, მშვენიერი, ბრწყინვალე, დაინახავ გაგიხარდება, ხო, მეც მაგას ვეუბნები, კი, დრო აბა არ არის, დრო არის, აბა რა, ხო, რამ სიმაღლეა? აი ხლა გეტყვი, ჩვენი სანდრო როა, ხო იცი, იმაზე ოდნავ დაბალია, ხო, კარგი ბიჭია, ბრწყინვალე, მოგეწონება, კარგი, მერე დაგირეკავ, კოცნი მოგწერ, ხო, კარგი. ქეთევან. ხო. მოგწონს ეს ბიჭი, იცი რა უშუალოა? მაშა, ძალიან მომწონს, მაგრამ საერთოდ არ აქცევს ჩემ დას ყურადღებას. რანაირად მიაქცევს კეთება, რანაირად დადის. უთხარი ცოტა თამარს, რომ ისე გაიაროს რაღაცნაირად. ანუ როგორ ვეტყვი ახლა, როგორ ვაკადრებ ჩემ დას, აი ესე გაიარე თქო. გავიგე. რა იყო? რა იყო, რა არაფერი იყო რამე, იყო რამე. არა, არაფერი არ იყო, ჩვენ არაფერი დაგვინახავს რა. აბა დავლიოთ ეხლა, დავლიოთ. დავლიოთ და ვიქეიფოთ. ვიქეიფოთ, დავლიოთ და დრო გავატაროთ. მოდით რა. ხო, ეს რა უნდა? შალვა ექიმო. თქვენ რა გვარის ბრძანდებით? მახარაშვილი. შალვა მახარაშვილი. აჰა, შალვა და შალვა ექიმო, მშობლები გყავთ? მხოლოდ მამა. სუპერ. ხაბა და იცით რა მაინტერესებს? გერმანიაში როდის უნდა დაბრუნდეთ? მალე. აი მე მომინატრები და. Ich liebe Deutschland. ვაიმე აბაზანაში გავა. გაგაცილებ ბატონო შალვა, აი აქეთ არის, აქეთ მობრძანეთ. შედი კაცო. ფანტასტიკური დღე გათენდა, დილით აქეთ ჩემი საცხობის აღამოსეს, ვაიმე სასწაული დღე. რას ლაპარაკი? აუ, ქეთო ჯერ ძალიან ადრეა ახლა საცხობზე ლაპარაკი რა. რას ლაპარაკობ გოგო რა საუბარი. მოგეწონა შალვა? მომეწონა ახლა. ჩემი დასაწუნი რა ჭირს. ხო, თამარჩიკ, ოღონდ გეხვეწები, მერე არ მითხრა, მე სულ სხვა ადამიანი მეგონა ეს ვინ ყოფილაო. ბებინ ერთი რატო უნდა გითხრა? და მე არაფერი დამაბრალო. არც მე. შენ რა შუაში ხარ? არა ის. გააღე რა. გააღე. ყველანია გახართ? ვა, ვეფხვი და მოყმე? ვეფხი? აბა ქეთევან, როგორი მუშავა ჩემმა პიარმა? იქი გენაცვალე. გადასარევად იმუშავა პიარმა, შენ გაიხარე ანანო. შენც გაიხარე და იმ ლომმაც გაიხაროს ის კაცი რომ შეჭამა. შეერგო სხონებული. შენ გენაცვალე. იცით რა კარგი კაცი იყო, კაცო რა. კარგი, ეხლა არ გინდათ აქ ცრემლები და გლოვა, არ მინდა ბედნიერების დღეა დღეს. თან ირაკლისთან სტუმარია შალვა ექიმი. მართლა ვის ხო ექიმი? მოგიტევეთ უკაცრავად. მობძანით ბატონო შალვა. მოგესალმებით შალვა. სანდრო, რა დაგმართნია ესა? რასალა, რას ლაპარაკობ გოგო? სანდრო, რა გჭირს ვერ ცნობთ სანდრო, მე ჩამოვტენ ეს ფეხსაცმელი მალაიზიიდან. საერთოდ მიჭერსო. ვიმე ანანო შენ კიდე რა? აბა ვიცეკვე! ხდება? თამარ. გაჩუნდი, სანც არა ხარ ამხელა კაცი. შენ კიდე რა დაიკარიეს, რა იმაიმუნე, რა არის ეს, რა ძაღლი პრია? საღამო მშვიდობისა, თეო გენაცვალე. იყავით კრწანისში, ქალბატონო მეგი? კი, ვიყავი. მერე იპოვნეთ სანდრო. სანდრო ვერა, მაგრამ გონი სხვა ვიპოვნე. სხვა ვინ? მოიცათ ერთი წუთით. გამარჯობა. თქვენ ვინ ბრძანდებით? მე ტრავმატოლოგი ვარ, ლევანი. ვაიმე მართლა? აი ეს ხელი მტკივა ძალიან დიდი ხანია ზის.